ძალიან გთხოვთ ლევან მომაცის შესავლება ერთხელ თქვა დღეს ხუთშაბათია მამგაბრიელის დანაბარებია მაცხოვრის ღვთისმშობლის სიზმარი დედის ღვთისმშობლის სიზმარი ჩვენი წინა მარიამის სიზმარის ხუთშაბათს სამჯერ ვამბობთ ხოლმე სამჯერ რა თქმა უნდა არ გავიმეორებ მაგრამ აი კარი ზუსტად ბოლო მესამე ნაწილში ის რა მოხდა ჯვარცმის შემდეგ და გადამდება როგორ შევიდნენ სასუფეველში შეიძლება სულ ორ წუთს აიღებს სახელთა მამისათა და ძისათა წმინდისა სულისათა ერთ დროსათა ჟამსე იყო განსვენებული ყოველწვი და ღვთისმშობელი მთასაზე და გალილეასა ამ დროს მოვიდა უფალია სოფლისა ძე ღვთისა და რქვა მას ოი დედაო ჩემო საყვარელო ღვთისმშობელო მარიამ განსვენებულ ხარ თუ რასაკეთებ ამ დროს გამოეღვიძა ყოველწვი და ღვთისმშობელს და მიუგო ჩემო ძვირფასო შვილო ესო ქრისტე სიზმარში ვნახე რომ შენ ჯვარს გაცვეს და გაწამებდნენ სასტიკად ჩემო ძვირფასო დედა ღვთისმშობელო, შენი სიზმარის ასწავლე ჩეშმარიტი და ყველაფერი ახდება. ამ სიზმარს ვინც იქონიებს, მოუყვება თავის დედას, ყოველ ხუთშაბათს სამჯერ საიკითხავს. არ დაავიწყდება იგი, მათი სახლი განთავისუფლდება უბედურებისაგან და ტანჯვისაგან და მათ სახლში ეშმაკი ვერ შევა. მეორეჯერ, როდესაც მიდიოდნენ იერუსალიმში გოლგოთას მთაზე, ქრისტემ მეორად კითხა თავის დედას, დედა, რა ნახე შენ სიზმარში მიამბე? ღვთისმშობელმა მიუღო ჩემო ძვირფასშვილო, იოსე ქრისტე სიზმარში ვნახე რომ შენ ჯვარცმის დროს გაცამებდნენ სასტიკად, თავზე ეკლის დაცმული გვირგვინი დაგადგეს და თავი და ტანი სუსისხლით იყო შეღებილი. ღვთისმშობელო, იესო ქრისტე მოპასუხა, ჩემო ძვირფასო დედა, ღვთისმშობელო, შენი სიზმარი სასწაულია, ჩეშმარიტია და ყველაფერი ახდება. ამ სიზმარს ვინც იქონიებს, მოუყვება თავის დედას. არ დაავიწყდება ისინი მათ სახლი განთავისუფლდება უბედურებისაგან, დამჯვისაგან და მათ სახლში ეშმაკი ვერ შევა. და აი მესამე, რითაც მოუყვები. მესამე ჯერ, როდესაც მიდიოდნენ ისევ იერუსალიმში გოლგოთას მთაზე, ქრისტემ მესამედ კითხა თავის დედას. დედა რა ნახე შენ სიზმარში მიამბე? ღვთისმშობელმა მიუგო ჩემო ძვირფასშვილო ესო ქრისტე სიზმარში ვნახე რომ შენი ჯვარცმის დროს მზე დაბნელ და მთვარეცეთლად შეიღება მიცათა ცა იმ წუთიდან შეერთდა და ფარდა ჩამოეპარა ამ დროს მოვიდა იოსები და შენი დანი ჯვრიდან ხიდან ჩამოხსნა დაზდო ხეზე და საფლავში დაღმარხა სამი დღის შემდეგ ჯოჯოხეთის გარები გატეხეს და ადამ და ევა გამოვიდნენ აი დათომ რა თქვა ქრისტე მოასწრო ჩემო ძვირფასო დედა ღვთისმშობელო შენ სიზმარს სასწაულია ჩაშმარიტია და ყველაფერი ახდება ამ სიზმარს ვინც იქონიებს ბაცაფი განთავისუფლდება უბედურებისგან დაბრუნებისგან და მასახში ეშმაკი ვერ ჩავა ვინც გზაზე წავა ღმერთი კეთილ გზას მისცემს და გადარჩებით ავი სიკვდილისაგან გეცმარის ბაღშია ნაპოვნი ეს სიზმარი და გაბრიელმა დაუტოვა მთელ ერ სანდეძად რომ ყოველ ხუთშაბათს ეს საიკითხეთო ორიანები ამას ზვიადი მამა კირიონი ამას არცელებენ მათ შორის მე შეხვდა წელად ამ წიგში წერია ეგ არა. რითაც არ არის ბოლოში? არა, ეგ არა. არ არის? ექსიმზე ბილატი არ არის. ხო, უნდა იყოს.